ხელისუფლების მიერ მომზადებული, ანუ უფრო სწორედ პარლამენტის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივა, ეს არის ერთგვარი თითქოს მცდელობა იმისა, რომ მოაწესრიგოს ეს საკითხი, ანუ უზრუნველყოს მაუწყებლების ფლობელების გამჭვირვალობა. ერთი შეხედვით ამ კანონ პროექტის გაცნობისას ღრმად ჩადების გარეშე შეიძლება მოგიჩვენოს, რომ ეს ინიციატივა რეალურად უზრუნველყოფს ამ გამჭვირვალობას, მაგრამ დეტალურად შევყვეთ საკითხებს, ეს არის მხოლოდ ფორმალურად საკითხის გადაწყვეტა, იმიტომ რომ აქ დაშვებული შესაძლებლობები, რომელიც მაგალითად 10%-ზე საუბრობს ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანიების წილის ფლოფაზე, შეიძლება გახდეს იმის საფუძველი, რომ რეალურად მაინც იმ შედეგამდე მივიდეთ, რაც დღეს გვაქვს. Ну, თუ შეიძლება განმარტოთ, იმიტომ რომ ყველას შესაძლოა არ წაუკითხავს ეს ცვლილებების პროექტი. დიახ, რამდენიმე პრობლემა. პირველი ის, რომ კანონ პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული კომპანია არ შეიძლება იყოს ძირითადი, თქვათ ასე ვთქვათ, პაკეტის მფლობელი იმ იურიდიულ კომპანიაში, რომელიც ლიცენზიას ფლობს საქართველოში. პირველ რიგში ეს კანონ პროექტი არ გვეუბნება რა არის ოფშორული ზონა და საერთოდ დავარო დაიწყოს ამ საკითხთან დაკავშირებით. ვერც ერთი ჩვენთაგანი საქართველოს კანონმდებლობის საფუძველზე ვერ ვიტყვით და ვერ დავადასტურებთ იმას, რომ ესა თუ ის კომპანია არის ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული, იმიტომ რომ საერთოდ ამის განმარტება არ არსებობს. მეორე საკითხი არის ის, რომ ეს კანონ პროექტი დასაშვებად ცნობს იმას, რომ 10% წილის მფლობელი, ანუ შესაძლებელია არაუმეტეს 10%-ისა ფლობდეს წილს ის კომპანია, რომელიც ოფშორულ ზონაში არის რეგისტრირებული. ანუ მაინც უშვებს შესაძლებლობას იმის, რომ ესა თუ ის მფლობელი იყოს დახურული საზოგადოებისათვის. საქართველოს კანონმდებლობით ერთ შეხედვით აქ პრობლემა არ არის, იმიტომ რომ მეწარმეთა შესახებ კანონის თანახმად გადაწყვეტილების მიღები ამ კომპანიებში არიან ის მფლობელები, რომლებიც ფლობენ საკონტროლო პაკეტს, ანუ 50%-ზე მეტს, მაგრამ თუმცა სხვანაირი საერთაშორისო გამოცდილება ხო ამათი, მაგრამ შესაძლოა საერთაშორისო ეს აქ თუ წილის მფლობელი გახდა უცხოური საერთაშორისო სასხვაგან რეგისტრირებული, ანუ უცხოეთში რეგისტრირებული კომპანია, მან მოითხოვოს, რომ იმოქმედოს იმ ქვეყნის კანონმდებლობით, რომელშიც ის არის რეგისტრირებული. ანუ აქ საერთაშორისო ნორმები შეიძლება ამოქმედდეს და სრულიად შეიძლება არაპროგნოზირებადი გახდეს, ვინ იქნება გადაწყვეტილების მიღები და რომელ კომპანიას ექნება გადაწყვეტილების მიღების უფლება და ვის მიენიჭება, ვის ხმას მიენიჭება უპირატესობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ამიტომ ეს რისკები არის ძალიან რეალური ამ პროექტში. ანუ პოზიტიური მხარე რა შეიძლება იყოს ამ ვერაფერს ვერ მიიღებს საზოგადოება მედია მფლობელების შესახებ, თუ კი იმ სახით მიიღო პარლამენტმა ეს, რაც წარადგინეს უმრავლესობის წარმომადგენლებმა. იცით რა, თუ თუ გვექნება ძალიან პოზიტიური დამოკიდებულება, შეიძლება გარკვეული ინფორმაცია მივიღოთ, მაგრამ ყოველთვის იქნება ასეთი პროექტის არსებობის შემთხვევაში იმის რისკი, რომ ოდესღაც ვიღაცა ამ 10%-ით სერიოზულად ისარგებლებს. ყოველთვის იარსებებს ამის რისკი და მედია გამჭვირვალობაზე საუბარი და ამ პრობლემაზე ორი წლის განმავლობაში განუწყვეტელი საუბარი ზუსტად იმას ისახავდა ბიზნესს, რომ აი ესეთი რისკები აღარ დარჩენილი იყოს ჩვენს ქვეყანაში და მაქსიმალურად, ანუ უკანა ყველა ფიზიკური პირი, რომელიც ამ იურიდიული პირების უკან დგას, ყველა ფიზიკური პირის ინტერესი, რომლებსაც ამ სფეროში და ამ ბიზნესში გააჩნია ინტერესი, იყოს ღია საზოგადოებისათვის და ყველა მიცოდეს, ვინ არიან ეს ადამიანები და არა მხოლოდ იურიდიული და პირები და კომპანიები. აქედან გამომდინარე, რა შეფასება შეიძლება მისცეთ, იმიტომ რომ ეს საკანონმდებლო ინიციატივა მოყვა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებას, რომ ხელისუფლება მზადა ეს არის ფორმალურად რაღაც გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება, რომელიც პოზიტიურ შედეგზე არ არის ორიენტირებული. და მეორე საკანონმდებლო წინადადება, დიახ, რომ შევადაროთ ამას, ანუ ის იძლევა იმის გარანტიებს, რომ მედია მფლობელები გახდებიან ცნობილები საზოგადოებისთვის მათი ვინაობა. რა თქმა უნდა, გაცილებით მეტ გარანტიებს იძლევა, იმიტომ რომ იმ კანონ პროექტთან დაკავშირებით მოხდა სისტემური შესწავლა საქართველოს კანონმდებლობის და ის კომპლექსურად უყურებს ამ საკითხს, ანუ ის ავტორებს შესაძლებლობას, რომ ვთქვათ, თუნდაც 1% მფლობელი არ იყოს ღია და თუნდაც 1% მფლობელი იყოს ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული, იმიტომ რომ ის არ უშვებს იმ შესაძლებლობას, რომ ვიღაცამ შეძლოს გარკვეული ინფორმაციის დამალვა და გასაიდუმლოება. გარდა ამისა,
რა მექანიზმებია ამისათვის? პირველ რიგში ის რომ საერთოდ არ უშვებს ოფშორულ ზონაში რეგისტრირებული სუბიექტების მიერ მედიაში ლიცენზიის ფლობელი კომპანიებში წილის ფლობის შესაძლებლობას. ეს ერთი და მეორე, ის კანონპროექტი თუნდაც განმარტავს, რომელი კომპანია შეიძლება ჩაითვალოს ესეთ ზონაში რეგისტრირებულად, ანუ ამ ტიპის განმარტებებსაც იძლევა. გარდა ამისა, ის კანონპროექტი გაცილებით კომპლექსურად უყურებს საკითხებს, თუნდაც იყოს გამჭვირვალების ვალდებულებაც რომ ყოფილი, იმ შემთხვევაში თუ ვიღაცა არასრულებს კანონპროექტის ამ ვალდებულებას, ეს გათვალისწინებს სანქციები იმ პირებისათვის, ვინც ამ ვალდებულებას არასრულებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია იმ პროექტის, რადგან ჩვენ ხშირად ვიცით, მაგალითად კომუნიკაციების ეროვნული კომისიას აქვს ვალდებულება, რომ ორი წელიწადში ერთხელ ჩაატაროს საზოგადოებრივი კვლევა იმისათვის, რომ შემდეგ ლიცენზიები გასცეს და დაადგინოს სახელმწიფო პოლიტიკა ამ სფეროში. თუმცა სამწუხაროდ უკვე 4 წელია ეს კვლევა არ ჩაუტარებია, მაგრამ რახან პასუხისმგებლობის ზომა არ არსებობს კანონმდებლობაში, ეს პროცესი შეჩერებულია და პრაქტიკულად ამ ფონზე გამოხატვის თავისუფლება შეზღუდულია იმ სუბიექტებისათვის, ვინც არის ლიცენზიის მაძიებელი ამ თვით, თქვათ სფეროში, თქვათ ვიღაცა სათემო ლიცენზია უნდა, ვიღაცას უნდა ტერიტორია, გარკვეულ ტერიტორიაზე ლიცენზიის აღება, მათ არაზრდები, იმიტომ რომ კვლევა არ არის ჩატარებული. კვლევა არ არის ჩატარებული, იმიტომ რომ ვიღაც კონკრეტული პასუხისმგებლობა არ არის ვალდებულების შესრულებისთვის გათვალისწინებული. საინიციატივო ჯგუფის მიერ წარდგენილი წინადადება ყველა ესეთ შესაძლებლობას, ყველა ესეთ რისკს ითვალისწინებს. Და ჩვენი აზრით ამ კანონპროექტ ამ ინიციატივასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა მოხდეს დისკუსია და აზრთა შეჯერება. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს იქნება კიდევ ერთი ფრაგმენტული გადაწყვეტილება საქართველოს პარლამენტის, რომელიც დიდი შედეგის მომცემი არ იქნება. გარდა მედია მფლობელების საკითხისა, საინიციატივო ჯგუფის მომზადებულ ცვლილებათა პაკეტში არის სხვა საკითხებიც, მათ შორის ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო გუნდისთვის არ გახდა საინტერესო ამეტად. საფუძვლად აღმოჩნდა, რომ დღევანდელი პარლამენტის წევრებისთვის, ხელისუფლებისთვის ეს საკითხი ნაკლებად აქტუალურია, მაგრამ ეს პირდაპირ კავშირშია ზუსტად ის, რომ თქვი, რომ პასუხისმგებლობას არ ითვალისწინებს. ვთქვათ, დღევანდელი კანონმდებლობა ინფორმაციის გაუცემლობისთვის ეს ზუსტად ეს არის, როდესაც ინფორმაციას ითხოვ, ანუ საიდან რა არის ინსტრუმენტი იმისა, რომ მედია იყოს გამჭვირვალე. პირველ რიგში ის, რომ ინფორმაციის გამოთხოვის უფლება აქვს თითოეულ ჩვენთაგანს და თუ ამის გარანტიები არ არსებობს და თან გარანტიები იმისა, რომ ეს მოხდება უმოკლეს ვადებში და დაუყოვნებლივ ინფორმაციის გაცემა, რაც ჩვენ გვაინტერესებს და რაც კანონით არის ღია, მაშინ ყველაფერი აზრს მოკლებული იქნება. ზუსტად აქედან გამომდინარე ვამბობთ, რომ ის პროექტი, ის წინადადება, ისე ვიმეორებ, არის უფრო კომპლექსური და უფრო ფართო ხედვა ამ გამჭვირვალობის უზრუნველყოფის. გარდა ამისა, ეს პროექტი ისტორიულად ძალიან კარგი ინიციატივას იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო დაწესებულებები, ვალდებულები არიან, რომ ვებგვერდზე პროაქტიულად გამოაქვეყნონ საჯარო ინფორმაცია ორი დღის განმავლობაში მისი მიღებიდან, რაც პრინციპში სახელმწიფო დაწესებულებებსაც მისცემს შესაძლებლობას, რომ ნაკლები რესურსი დახარჯონ ინფორმაციის გაცემაზე და ასევე, რა თქმა უნდა, მედია შეექმნას ხელსაყრელ გარემოს მუშაობისათვის. სამწუხაროდ, საერთოდ ამ ტიპის ინიციატივაზე, ამ ტიპის იდეებზე მსჯელობა დღევანდელ პარლამენტს არ სურს, იმიტომ რომ ეს დღეს გამოვლინდა კიდევაც მათ მიერ წარმოდგენილ პროექტში. და როგორია თქვენი მოლოდინი დაიწყება, ვთქვათ, ამ ორი ინიციატივის რაღაცა კომბინაციის? პროცედურა უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ საკანონმდებლო წინადადება საქართველოს პარლამენტის ბიუროს 20 წელს განმავლობაში უნდა განიხილოს, ის ვალდებული ამაზე იმსჯელოს და თუ არ სიტყვის ამ წინადადების კანონპროექტად ქცევაზე და ინიციირებაზე პარლამენტში, მან უნდა დაასაბუთოს, რატომ არ თვლის, რომ ქვეყანაში არსებობს ეს პრობლემები, რატომ არ თვლის, რომ ინფორმაციის თავისუფლება დღეს ყოველდღურად იღვევა და პრაქტიკულად ძალიან ძიმე ვითარება ამ მიმართულებით. ამ არგუმენტებს ეს გახდება საჯარო დისკუსიის საგანი და ეს გახდება საზოგადოების მსჯელობის საგანი და რაც უფრო ფართო იქნება ეს დისკუსია, ამან წესით უნდა გამოიღოს უფრო მეტი შედეგი, ვიდრე თქო დისკუსიის არარსებული შემთხვევაში. დიდი მადლობა.